დღეს დილით ვნახე ჩემი სიკვდილი. კუთხეში იჯდა თავისთვის ჩუმად. ჩავიღიმე და გავიდი გვერდით, ვიფიქრე, ყავის დალევა სურდა. გამომყვა უკან, შორი ახლოში, ფეხზე დამდგარმა განაგრძო ცქერა. შაქარი რამდენს იყრითქო კითხე, სამი კოვზიო, მომაპყრო მზერა. მასე ცუდია ვერ იგრძნობ გემოს, მე კი უშაქროდ სვავ მუდამ ყავას. სიამოვნებსო ტკბილი რომ არის, ისედაც უტკბო ცხოვრებით მავალს. მკითხე, სიგარეტს თუ ეწევითქო, შფოთვა ნარევი ხმით მითხრა, არა, სკამი გავწიე და ჯექი, მეთქი მოვწევ და მერე მე თვითონ წავალ. მითხრა, დღეს მხოლოდ შენ ხარ სიაში, მშვიდად მოწიე დაწავალთ მერე. ჩემი ცხოვრების წამები უკვე ჩამოეკიდა ნამწვავის ფერფლზე. გრძელი, დაწვრილი ქონდა თითები. ხედავდი იგი შფოთავდა ისე. არ მთხოვ რომ დარჩე, არ წაგიყვანო ასე, მარტივად ამ გზას რომ ირჩევ. ყავაც დავლიე, მოვწიე კიდეც. მეტი სურვილი არც მე მქონია და ბარემ თუ კი ნებასაც მაძლევ ალბათ იქიდან წასვლა ჯობია. მე მივუთითე საწოლის კიდეს. სევდა ნარევი ოხრავდა ისევ. წერილს არ დაწერ ან არ დარეკავ? არა, წამოვალ ჯობია იქნებ. სიკვდილი ადგა, მივიდა კართან, გამომხედა და ჩამიკრო გულში. დედამიწაზე არ გიცხოვრია დიდი ხანია ცხოვრობ უსკრულში. რომ დამივიწყებ, მე მოვალ მერე. შენ ჯერ სიცოცხლე არც კი გიცდია, ცოცხლებში მკვდარი უკვე ტანჯვაა მსგავსი ცხოვრებაც სუიციდია. გავიდა გარეთ, დამტოვა მარტო. თვალებში ვნახე ცრემლი ცერია. დედამიწაზე ცოცხლებთან ერთად, როგორც ჩანს, უკვე მკვდარიც ბევრია.